და ბატონები. თქვენ წინაშია სალომე ბაკურაძის არტისტული ოთხშაბათი. გადასემის წარმოდგენია ინტელექტუალური საკუთრების მფლობელთა ასოციაცია იპოა. აი ესე მე გითხარით რომ არაჩვეულებრივ სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდებოდით შესავალ სიტყვაში, თუმცა არ მითქვამს თუ ვიზე იყო საუბარი. ისიც გითხარით წინა გადაცემას, წინა კვირას, რომ შევეცდებით რომ ძალიან ხშირად გვყავდეს ის სტუმრები, რომელიც თქვენ ასე ერთი გადაცემის საშუალებით აღმოაჩინეთ და შეიყვარეთ, ჯერ მხოლოდ ერთი გადაცემის თქო, თუმცა ყველაფერი და მთელი სეზონი წინ გაქვთ და ეს არის გადაცემა მიმღერე, რომელიც ტელე იმედის ეთერში ყოველ ორშაბათს 10 საათზე გადის და ჩვენი დღევანდელი სტუმრები, უბრალოდ ეს წამძღვარება, ეს ტექსტი ჩემი მდგომარეობდა იმაში, რომ უკვე შულთან ერთად არის დღევანდელი ჩემი სტუმარი და ამ პროექტის ფარგლებში მოძრაობთ, თორე დიდი წარდგენა არ ჭირდება და ალბათ ჩემთანაც პირველად ასტუმრად და შულთან ერთად, მაგრამ არ ვიცი, დიდი პატივით მინდა წარმოვაჩინო და ვთქვა, გია დავითიანი მის შულთან ერთად არის დღევანდელი ჩემი სტუმარი და გამარჯობა, როგორ ახართ? ახარით ძალიან კარგად, გამარჯობა და მადლობა რომ მოგესალმებით. მოგესალმებით მე კიდევ ერთხელ. ჩვენთვისაც ძალიან დიდი რამეა, როცა სალომესთან ერთად აი ესე რადიოში მოვედით და პირველად შევხვდით ჩვენ ერთმანეთს, ამდენი ხის მეგობრები ვართ და ამიტომ მოვუარე რაღაცნაირად, რომ კი არ მინდოდა თქო, რომ ამ პროექტიდან ყოფილიყავით პირველი ჩემი სტუმარი თქო, თუმცა ამ პროექტსაც არაფერი და ვერაფერი დავუწუნე და მე რეაქედან მოვატრიალე და მოკლედ რაც თავარია აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ ნინუცა დავითიანია ჩვენთან ისე გამომივიდა, რომ გია დავითიანი და მისი შვილი თქო და მამა შვილობას ეძახიან და ეგრე მიცნობენ გიას გოგოს მეძახიან, ასე არ არის ცუდი, არ არის ცუდი. რა ცუდი პირიქით, ეს არის ძალიან დიდი ალბათ ძალიან განსაკუთრებული გრძნობაა ხო ეს ყველაფერი, როცა მე ვიცი ნამდვილად შვილზე რა შეიძლება რომ დამემართოს, როცა ჩემი შვილი რაღაც გარკვეულ წარმატებას მიაღწევს. იმიტომ რომ რაღაცა ორ სიტყვაზეც კი გული მიჩუყდება და თვალებში ცრემლები მომდის და წარმომიდგენია რაღაცა შვილის სცენაზე ნახვა, შვილის რაღაცა განსაკუთრებული კარიერული წინსვლის დროს, რა შეგრძნება შეიძლება ქონდეს მშობელს? ალბათ გული უსკდებათ, ხო? რა შეგრძნება და ჩვენ ახლა როდესაც ეს სეზონი დაიწყო მიმღერესი, ჩვენი წარდგენა მოხდა იმ სიმღერით, სადაც მე ტექსტუალურად ესეთ რამეს ვიძახი, რომ ახლა უკვე დიდი ხარ და ვიცი ვუყურე კიდეც და ჩემი მაინც მინდა სულგეფერო გაზაფხული შენი დადგა ზამთარს ვთხო რომ არ დამაბეროს, ესეა ტექსტი და ვთხო რომ ზამთარს არ დამაბეროს არც ერთმა ზამთარმა, ისე რომ ძალიან ხშირად მოვეფერო ჩემ შვილს და შვილებს და ჩემიანებს ახლა. მე ნუ თქვენი ხმა ისედაც განსაკუთრებულია და ალბათ არ ვარ მე ერთადერთი ვინც ამას გეუბნებათ თავის თავად, მაგრამ ისედაც მომღერლებს ხო რაღაც უფრო დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ ხოლმე მელოდიას და ნამღერს და ტექსტი ოდნავ უკან გადადის ხოლმე და ჩემი მეუღლეა ის, ვინც თქვენი სიმღერის გაგონების დროს მანჯღლებს რომ აუ ტექსტს მოусმინე რა მაგარია ყველა სიმღერაზე, მეუბნება და მახსენ ლაშიკო მახსენებს ტექსტს უნდა დაუკვირდე შენ, მარტო ნუ გიტაცებს გიას ხმაო და ამ სიმღერაშიც ეს მომენტი იყო და ნინუცას ვაკვირდებოდი თუ როგორი ნამდვილად წელში გამართული პარტნიორობა გაგიწიათ და ნინუცა არ იდგა იმ დღეს სცენაზე, მე ეთერს გარეთაც ვესაუბრებოდი, ეს არისო რაღაცა პირველი დებიუტანტის ნამღერი, ნამდვილად არისო ნინუცა, ისეც არ არის დებიუტანტი, მაგრამ ასე დიდ მასშტაბებს გულისხმობს სცენაზე პროექტში, მას მან გაგიწიათ ესეთ რანგის შემსრულებელს? ძალიან ძალიან ღირსეული კი არა და ძალიან თანაბარი, ასე ვიტყოდი, პარტნიორობა და დიდი მადლობა მათ შეფასებისთვის. არა, ეს მართლა ასე იყო და ტექსტსაც უსმენდი მე მაშინ და ღირსეულს უსმენდი. დაიხარით. მოკლედ, როგორ ვიხვედით, მოდით ალბათ ყველას აინტერესებს, მიუხედავად იმისა, რომ რაღაც პროფაილებით შეიძლება რომ მაყურებელს ქონდეს წარმოდგენა და უშოთ პროექტის შესახებ. მე მეტი დეტალი მინდა, რომ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს გავანდო. როგორ მოხდა
ვინ ვის მოუწია რომ ხვეწ დამუდარა რომ მოდი პროექტში წავიდეთ, დათანხმება გაჭირდა თუ არა რომელიმე თქვენგანის, როგორ წარმოგედგინათ საერთოდ ამ პროექტში თქვენი თავი და ჯერ იქამდე მივიდეთ და შემდეგ უკვე იმ შეგრძნებებზე რაც პირველმა ტურმა მოიტანა, ტურმა თუ პირველმა ეპიზოდი. ეს შემოთავაზება რო იყო მედალი ნუცა დავჯექით და სხვათა შორის ვაშკაცურია რა ნინოცა რა იმიტომ რომ იგრძნობა მის ხასიათს არ არის აბილიცი უცბად ესე ამდენი რაღაც პატარა პერიოდია რაც სერიოზულად გადაწყვეტა ნინოცამ სიმღერის ხელი მოეკიდა და დღეს მე მიხარია რომ ბევრი მსმენელი ყავს უკვე და მოსწონთ ამის ტემბრი და შესრულება და ეს არის მთავარი ამ ეტაპზე და ესე ვაშკაცურად მითხრა мама рамагария рамагар პროექტში გვეძახიან და როგორ და მე ცოტა კი მიფანცხალებ და გული მაგრამ ამას არ ვამხილდი რა მეთქი არ შემამჩნიოს რომ ნერვიულობ და არ დაიძაბოს უფრო მეტი ხო არ დაიძაბოს სიტუაცია და ესე ადვილად შეხედოს უკეთესია და მე რა პერიოდის გავიარეთ ამ პერიოდში აღმოჩნდა რომ ნინოცა თამამად ამ დიდ სცენაზე გამოდის ამ ხელა ტელევიზიის წინ როცა მე ეს შეხება რომ მქონდა პირველად და მაშინ რომ დებუტანტი ვიყავი ძალიან ბევრი წლების უკან აი ვალერიანკას სვავდი კომისებში სანამ გავიდოდი და ეს ისე გავიდა რომ ყოჩა ხმამ თავის თავში დარწმუნებული და ეს ნამდვილად იგრძნობოდა მის არაჩვეულებრივ ძალიან ხავერდოვან ტემპთან ერთად სწორედ ეს სითამამე გაბედულება და საკუთარ თავში დარწმუნება ნამდვილად იგრძნობოდა და მე მგონია რომ ნინოცა უცლებულს უნდა გითხო ეს რისგანაა გამოწვეული ის ხო არა შემთხვევით რომ არაჩვეულებრივი პარტნიორი გიდგა სცენაზე რომელიც მხარს გიმაგრებს და თან ეს არაჩვეულებრივი პარტნიორი არის ოჯახის წევრი და არც მეტი არც ნაკლები мама რომელიც ფარია ასე ვთქვათ ცხოვრებაში ეს მომენტი იყო ხო ალბათ შე შემთხვევაში იყო და აი რო დამირეკა როგორ მახსოვს რომ мами ай мимღერედან დაგვირეკეს და უნდა გავიდეთ აი რომ მითხრა რომ უნდა გავიდეთო ну უკვე მეც რა თქმა უნდა რომ ხა უარს როგორ მობილიზდი და გასულაზე ხო იდე თვითონ წარმოებული ხო დარწმუნებული იყო იმდენად რომ აი რადგანაც ეს სიტყვები მითხრა უკვე მეც თამამად გადაწყვეტილება მივიღე. Ну, იმის მერე რამდენი ვინარვეული კაცმა არ იცის. შენი პირველი გამოსვლა სცენაზე, აი მამასთან ერთად. სიმღერა ალბათ ნუ ეს რეპერტუარიდან გამომდინარე მივხვდი, რომ ისედაც თქვენ შეარჩეოდით და თქვენი გადაწყვეტილება იქნებოდა ალბათ პროექტის ხელმძღვანელებთან ერთად. ეს არის ნიჭიერი კომპოზიტორი, რომელმაც ჩვენ ახლა ხანს გამოჩნდა ნანა მესხი. ნანა ჩვენი სტუმარი გახლდათ რამდენიმე. გამოჩნდა იმ თვალსაზრისით, რომ იცი ჩვენ ისეთი გადატვირთულები ვართ, რომ ახალი სიმღერა რო გამოჩდება და კომპოზიტორები რო გამოჩდებია ვიც ახალ სცენაზე რაღაცა ხან სულ გასტროლზე ხარ ხან ჩამორჩები ხან და ხან იცი ამ იმას რა ქვია შოუ ბიზნესი დავარქოთ აბარა უნდა დავარქოთ ნუ ჩვენთვის ასეა ამ მასშტაბისთვის ხო და ისე გამეხარდა რომ ამ ქალბატონმა ესე მოგვარგო ეს სიმღერა მერე ჩაერთო ნანაცინცაძე უნიჭიერესი ტექსტი ნანამ შეადგინა და რაღაცნაირად იცი უცბად შეიკრა ეს თავისი ინსტრუმენტალური იმითი რა ქვია თანხლებით ჩემი საქსაფონით და რაღაც ჩაჯდა ეს ყველაფერი ერთმანეთში და გავბედით გამოგვეტანა და აი რა ვიცი სოციალურ ქსელებში ნინოცა ხა დღეს მაჩვენებდა რომ რამდენი როგორი გამოხმაურება და დადებითი შეფასება და მე ძალიან მიხარია და მე მინდა ვისარგებლო ახლა ამ ფანტასტიკური სტუდიით და ამ გადასარევი ადამიანებით ვინც აქ მოღვაწეობს შენი თამადობის ჩემო სალომე და ამ პროექტს და იმედის ტელევიზიას უთხრა უღრმესი მადლობა ამ ხელა ურთიერთობისთვის თვითონაც ის ადამიანები ვინც ამას ქმნიან იცი როგორი დამოკიდებულება აქვს შენთან აი ძალიან სხვანაირი ადამიანი ხდება შენ ცხოვრებაში აი მეგობარი შეიძლება არ გახდეს ბოლომდე, მაგრამ ისეთი ურთიერთობა გქონდა, შე თვითონ გინდა რომ ამ ადამიანთან იმეგობრო რა. მე მინდა ქეთი ვახსენო.
შენ არ გინდა მე ახსენო? ჩვენი ეკავა ახსენო. ყველა გოგონები რომლებიც მართლა აი მთელი გული და სულ ეკა ნაცრიშვილი პროდიუსერი ყავდა ეკაც ჩვენ სტუმრად როცა იწყებოდა ეს პროექტი და ვიცი თვითონაც როგორ ეკიდებიან და როგორ პრინციპში ყველა ვინც ამ პროექტის ფარგლებში ამ სტუდიაში მოგვიყვანია სტუმრად ყველა სწორედ ეს დამოკიდებულება აქვს არც კი მახსენდება კი არა არც დამიშვია და არც უხსენები არავის სიტყვა კონკურენცია. იმდენად გარემოზე აღნიშნავენ რომ ისეთი ოჯახური რაღაცა ერთმანეთის მხარდაჭერა აქვთ გაქვთ მონაწილეებს და იმდენად აბსოლუტურად სხვა გარემოა და ეს ხშირად არ არის სატელევიზიო პროექტებში მიუხედავად დიდი სურვილისა მაინც რაღაცა კონკურსო პროექტს რაღაც მომენტები ახლავს და ეს პროექტი აბსოლუტურად დაცლილია ამ რაღაც ჯიბრის თუ რაღაც შედარების მომენტებისგანაც და ვფიქრობ რომ წარმატების 100-დან 100%-ით სწორედ ამაში ამ პროექტის როცა მაყურებელი უყურებს რომ ადამიანები ერთმანეთს გულწრფელად გულშემატკივრობენ, ნამდვილად მოსწონთ, რაღაცა ოჯახებს ხედავენ. ძალიან ბევრი რამე ამ პროექტში რაც არის ახლა, მგონია რომ კაცობრიობას აკლია და დანაკლისი აქვს და აქედან ივსებენ და ეს არის ის ბაზა, ის ძირი, რაზეც აუცილებლად მარტო ქართული ოჯახები კი არა, ყველასთვის მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული უნდა იყოს და რაც გვაკლია და რითაც უნდა ვიცხოვროთ რა და ამიტომაც ჩემი სახელითაც ამ პროექტს და თქვენ დიდი მადლობა. მესამე თუ ორი გასული ორი პროექტები ჩემი ოჯახის წევრები ვერ დავითანხმე ჯერჯერობით მე ამ პროექტში მონაწილეობაზე და აწევნახოთ რა იქნება და მოკლედ დიდი გულშემატკივარი ვარ და ძალიან მაგარი იქნება. მე თანახმა ვარ ოჯახის წევრებს ვერ ვითანხმებ და ლაშა ომშიც წამომყვება უბრალოდ სათანადო მონაცემები არა აქვს და ამიტომაც იმ დღეს უბრალოდ ერთად ვიყავით ისე კარგად წაიმდე. ვარა, მე მგონი პირველად წავგაგი გამოგიჭირეთ თხილში, იმიტომ რომ არ არსებულია რომ ლაშამ კარგად იყო. წაიღიღინა, კაცო, და მიხვდი რომ ერთხელ წაიღიღინა და შემთხვევით ერთით მეორე ხმა გამოუვიდა, მელოდია უნდოდა და ის შენაწერი დავტოვეთ ესე როგორც იყო, რომ ლაშას მეორე ხმა გამოუვიდა, თქო. მოკლედ კი უყვარს, თუმცა ნუ სცენაზე დგომა და სიმღერა გაცილებით მეტ უნარჩვევებს საჭიროებს მხოლოდ და მხოლოდ ამიტოთ, ორე ფელიკულით. აх, შენი განცდის შესახებ გითხარი პირველად ამხელა აუდიტორიის წინაშე რომ დადექი. რამდენად ხარ ხოლმე კმაყოფილი შენი შესრულებით, იმიტომ რომ მე არის ხოლმე მომენტები. ოღონდ ცუდი შეკითხვა დაუსვი. ანუ სერიოზული პრობლემა აქვს მინუსას თავის ნამღერი არ მოსწონს. არასოდეს ხვათაშორის ნამღერით არ ვარ. ანალოგიური ხასიათი მაქვს მე ეთყობა, რა ვიცი მე გენეტიკურად გადადის თუ რა არის? მე მგონი მაქსიმალისტის ის არის. არა, აი ვერუს მე ჩემ ნაი. რანაირად თქვენ რანაირად? არ ვიცი. რა მოსწონთ ამ ხალხს? ფოტოშორის აი მე მოყვები რა მოსწონთ ჩემ ნამღერში? ანუ ეს გუშინ რო გავაზიარეთ ეს ნამღერი და კომენტარებს ახა გინდა არ გინდა ახედე და ფიქრობ ახლა ნუ მართლა ყველა ძალიან კარგი კომენტარია და ყველა იმ ადამიანს ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ვინც ეს სიტყვა ვაიმე ჩემი სახელითაც ყველას ვინც ეს სიყვარული გამოხატა დადებიც არის შურებს კი ბატონო და მე დავჯექი და ფიქრობ ხე ხმამაღლა ვიფიქრე რომ ეს ამ ხალხს მართლა მოწონთ ახლა ეს ჩემი ნამღერი ნუ გია გასაგები ხა ახლობელია ძალიან ბევრი თქო მაგრამ მე მივხვდი რომ ახლა ვერ იქნება 1000 კაცი ახლობელი ხო და მართლა ძალიან ძირითადად არასოდეს არ მომწონს ჩემი ნამღერი აი ძალიან კრიტიკული ვარ ხოლმე ჩემი ნამღერის მიმართ ალბათ რა ვიცი ჩემ მინდა ხოლმე რომ უფრო ბევრი ვიმუშაო და უფრო კარგად ავმღერდე რა ვიცი ალბათ ეგ არის ერთ-ერთი რაზეც ეს კრიტიკულად ვარ ხოლმე განწყობილი და აი ამ კონკრეტული ნომრით კომენტარებიდან გამომდინარე დაიჯერე და ირწმუნე სადღაც ბევრი რო იმუშაო შვილ ამიტომ დაქალებთან ერთად ნაკლებად უნდა წახვიდე караოკეში შარევა და караოკეში შენიშნა караოკეებში და ესეთ ადგილებში აი ეს караოკეები პრინციპში რაღაც მხრივ იძლევა ხოლმე რაღაც გათავისუფლების საშუალებას გათამ ხო რაღაც აუდიტორია არის კონკრეტული კონკრეტული ჯგუფი. მაგრამ ეტაპი გაიარე, ხა ცოტა სერიოზულად ვთქვი. თავისთავად, იცი რა, ხოჭერ ბევრჯერ მიფიქრია, რომ ამ ჩემს ნამღერებს, იმიტომ რომ იქ რაღაც არ მომწონს, აქ რაღაცით არ ვარ კმაყოფილი. რო არ ვუსმენ და ისულ ვარ მოლევაზე, რომ არა არ მინდა რა გამა დავიწყებ მე, გავაჩერებ თუ რა.
ხო არ ჯობს თქო რომ კარგად მოვისმინო, თავი ვარტყმევინო სალომეს და ის რაღაც ის ნიუანსები რაც არ მომწონს ბოლომდე გამოვასწორო ხოლმე თქო, მაგრამ აი ესე კონკრეტულშიც ვერ ვიჭერ ჩემ თავს რა ირა არ მომწონს, უბრალოდ არ ვარ კმაყოფილი და სულ მგონია რომ ბევრად მეტი შემიძლია და თუ იქნებ ზედმეც ვთხოვდა არ შემიძლია, არ ვიცი სად გადის ეს ზღვარი და სად დავნებდე ვეღარ ხვდები უკვე. ესეთი რამეა რომ ცოტა რთულია მაგის. იშვიათი ჩანაწერი შეიძლება ჩემი აი სტუდიური ჩანაწერი, სადაც უკვე ყველაფერი სრულყოფილებამდეა თითქმის მიყვანილი. აი ამის მოსმენა ასე ვთქვათ არ მქრინჯავს და დანარჩენ სულ გავურბი. მოკლედ ახლა მითხარით ოჯახის წევრებს რა რეაქციები ქონდათ და რა შენიშვნები მიიღეთ. ან ნინუცას კარმა ინტერესებს პირველ რიგში ვინ არის ის გადამწყვეტი შემფასებელი შენს ცხოვრებაში? გონი კი ვიცი, მაგრამ აი ვინც გეტყვის და მის სიტყვას წყალი არ გაუვა, არც გადაამოწმებ, ან გადაამოწმებ და გადაგიმოწმებია და მაინც იმაზრამდე მისულხა, რასაც გეუბნება. მოკლედ აი სიმღერა რო დაწერო პირველი ვის მოასმენინებ? მამას. ბეთა რა პასუხია? ხო პირველად რო ვიმღერე, რო ვიღიღინებ აბსოლუტურად ყველა ვიდეოს ვანახებდი ხოლმე გიას პირველად, იმიტომ რომ აი ძალიან მაინტერესებდა მართლა ამაზე მაგარი შემფასებელი ვინ უნდა იყოს ჩემთვის. და რას ელოდები ხოლმე ამ დროს? გინდა რომ გითხრან და უშოთ ის რაც შეიძლება იმ წამს არ მოგეწონოს, მაგრამ შემდეგში შენი განვითარებისთვის უკეთესი აღმოჩნდეს, თუ შობლისგან მაინც ყოველთვის ელოდები რომ კარგ შეფასებას მიიღებ? მე ვოკალისტი დედა მყავს და მიუხედავად იმისა, რომ დაუშვათ რაღაცები, ჩემში შეიძლება ბოლომდე არ მოსწონდა კონსერვატორიის ვოკალისტი, ამიტომ კარგად ესმის, არ არის დაუშვათ მოყვარულის დონეზე. არასოდეს არ მახსოვს დედა ჩემში, ჩემთვის შენიშვნა მოეცეს. სულ რამდენი წელი არ ვიცოდი რომ ჩემ ზლამაზი ვინმე არსებობდა. სულ ისე მყავდი გაზდილი რომ მე ვიყავი ყველაზე კარგი. ხათა შორის ეგ. ხო და არ ვიცი, შეიძლება თქო რაღაც შენიშვნები რომ მოეცა, ხო არ ვიცი, ამიტომ გეუბნები. შენთვის რა შეგზნების დონეზე? აი მე ჩავერთები ერთი მაგარი მომენტი გამახსენდა რა. მოგხსენება ჩვენი ანსამბლი ალილო? მოგხსენება? აბა. ხო, ლეგენდარულმა ქართულმა ხმა გურამ თამაზაშვილმა ჩამოაყალიბა. და რეპეტიციაზე ესე იცოდა ხოლმე გურავი. მამი მომისმინეთ. ახლა დავიწყოთ და მე მე ვიცი ამბავი. ეხა შენ აბა მამი იმღერე ის ისა რა ქვია? ხო და ბატონო გურამ, აი ამ ადგილას თქვენ რო აკეთებთ იქ აი ამ მელიზმს, ესე მინდა რომ გავაკეთო და ერთი აბა წამიმღერი რომ გავიმეორო. არა მამი, შენ როგორც გინდა ისე უნდა გავაკეთო. შენ როგორციც. ეხა რა აი ესე იგი მხლა თავისუფლებას გაძლევ და შენ თუ იძახი რომ აი ესე უნდა იმღერო ის მელიზმა, შენ როგორც გრძნობ ისე იმღერეო. აი მამი მე ვიგრძენი და იმიტომ იმღერე და შენ როგორი უნდა იგრძნო ის როგორც მე ვიგრძენი. შენ რაფერს გრძნობ მამი? კარგია, მიდი ეგრე, აბა რა რაღაცა და აი ეს არის ინდივიდუალურობის და აი ეს ქონდა გურამის და ეს თურმე რამდენამეს ნიშნავს. ანუ ხვისი არა, შენი ნამღერი მინდაო მეო. მაგით იქნები ყოველთვის განსხვავებულიო. განაის რო ვიღაცის ნამღერს მიამსგავსებ და გაიგებ. ო შენო მამიო, მე ხლა ჩვენ ანსამში ქართული ხმებიდან თუ ვინმე წამყვანი მომღერალი იყო, არა და ყველა წამყვანი იყო ნათილში, იყოს გოგის, თავგასას, ჭირაქაძე იქ, რა ვიცი მე, გურამი და ასე შემდეგ. ისეთი ინდივიდუალისტები იყვნენ თავიანთი შესრულების დამეთანხმებით. რა თქმა უნდა, გუშინვისმენდი რადიოშიდან და აი ზან. ხო და ზან ბევრი ვისაუბრეთ. ესე იგი გურამი აიქიდან გამომდინარე არქმევდა სახელებს რა. ერთი პერიოდი ჩემზე იძახდა აი ზაურიკა. ხო და ერთხელ კეიპში მოხვდით ერთად გვერდზე ზაური მისდის ბოლქვაზე და ну магар формаში ვარ 25 წელს უკან ვიძახი რაღაცა დავდივარი რე მიბემული ავდივარ არც ერთი ოქტავა არ არის პრობლემა ანა ზაურიკა ესე ის გვერდზე და ეს ჩემ გვერდზე და თან ვიცი რა ზაურიკას ის ახლა მაქსიმალურად მეთქი მოვინდომა ჩემ თავს ვეუნები რაღაცა და შემოვუნდა და მამი მე მეუნა
შენ ტაოტში გაქვს კიდე იოგებიო? ტაოტში გაქვს იოგები ტაოტში. ვახრა კარგია. ამიტომ ინდივიდუალიზმი ძალიან ბევრს ნიშნავს ხელოვნებაში და მეთანხმების ხატვაში. ამ ეპოქის პრობლემაც ეგარი მგონია, რომ არაჩვეულებრივი ახალგაზრდები, რომელთათვისაც არც ტექნიკა პრობლემა არ არის, არც დიაპაზონი არ არის, არაფერი პრობლემა არ არის, დგებით იმ პრობლემის წინაშე, რასაც ინდივიდუალიზმი ქვია. და ეს ну албат иман ро айсе ყველაფერი ღია ყველგან ყველაფერზე წვდომა გვაქვს და რაღაცა ჩვენში უკლავთ ჩვენს ინდივიდუალიზმს და გვინდა რომ რაღაცა ბიონსეები და ლედი გაგები და ვიღაცები ვიყოთ პრინციპში ამას მე ჩემს თავზე ვერც ერთ ასაკში ვერ ვიტყვი იმიტომ რომ მიუხედავად იმისა რომ მყავდა ჩემი საყვარელი არტისტები მუსიკოსები მომღერლები თუ რა სულ ერთია ხო ყველა ამ ხელოვნების სფეროდან არასოდეს არ მიცდია ეს ყოველთვის მე სირცხვილებოდა მიბაძვა რაღაცატომ და ამიტომ ხო მგონია რომ როგორც არ უნდა ვასრულებდეთ ჩვენ ჩვენი ხელწერა მაინც ჩვენია და მოდით ახლა შეობს რომ ფანტასტიკური მოსაუბრეებიც ხართ მამაშვილი მაგრამ გონია რომ უფრო მეტად გაახარებს ჩვენს ანალს იმ სიმღერის მოსმენა ახლა რომლითაც პირველ ტურში თუ პირველ ეპიზოდში მოდით ასე ვთქვათ მიმღერეს პირველ ეპიზოდში უკვე გააჟღერეთ ასე რომ დავუტოვოთ ახლა ჩვენს რადიო მსმენელებს და ჩვენ ისევ დავბრუნდით რეკლამის შემდეგ კომპოზიტორი ნანა მესხი ტექსტის ავტორი ნანა ციცაძე ნანებს გაუმარჯოთ გაუმარჯოთ